Karimus Dacuis Saministros Sadghesastavlo Dghebis Moakhlobastan Ertad Bzis Mochraze Kontrols Amkatsrebs. Kvamokartlis Samartoloshi Atskhadeben Rom Samartaldamghovis Shemtkhvashi Kanonit Dadginili Sanktsiebi Ikneba Gamoqanebuli. Dargova Rogorc Administratsiul Aseve Sisklis Samartlis Pasukhisgeblobas Itualisnebs, Rats Damokidebulia Bunebrivi Resursebis Moaprobis Shedegad Karimustvis Miqenebuli Zaralis Odenobaze. Sajarimo Sanktsiebi Ki 200-dan 500 laramde Merqeobs. Im Shemtkhvashi Tu Ziani Atas აჭარბებს დამღობის მიმართ სისხლის სამართლის საქმე აღიძრება. Ჩვენს მიერ გამკაცრებული იქნება ამ პერიოდში კონტროლი ამისტული ფაქტების გამავლენისას და თხოვთ მოსახლეობას კიდევ და კიდევ რომ მოხდეს მაქსიმალურად თავის შეკავება, რათა თავიდან ავიცილოთ ამ დღესასწაულზე სანქციების გამოყენება. Ამასთან შესაძლებელია ბზის მოპოვება და რეალიზაცია ეს როცა ხდება კერძო ნაკვეთებში, კერძო საკუთრებაში, ამისთვის კი მათ სჭირდებათ ადგილწარმოშობის ცნობა, რომელსაც გასცემს ადგილობრივი თვითმმართველი ორგანოები და მიმართონ აღნიშნული ცნობისთვის შესაბამის სამსახურებს.